აყურებს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ თელკვირის მანძილზე ეს სტუდიაში ვაჯამებთ, როგორ იყო 2016 წელი სხვადასხვა მიმართულებებში და სფეროებში, სახვით ხელოვნებაზე ვილაპარაკეთ, თეატრზე, ლიტერატურაზე, ტექნოლოგიებზე, დღეს მეცნიერებას და კინოს დავთმობთ ჩვენს ეთერს. ჯერ მოდი მეცნიერებით დავიწყოთ. 2016 წლის შეჯამებაში, ასე ვთქვათ, აგვხმარება ქალბატონი მარინა ჩიტაშვილი, შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, სალამი. მადლობა მოგზავნებისათვის და დაზანდით. შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ხელს უწყობს როგორც ფუნდამენტური, ისე გამოყენებით მეცნიერების დარგის პოპულარიზაციას. თუ შეიძლება ამ ფონდის შესახებ უფრო დაწვრილებით გვიამბოთ, რა არის მისი მიზნები? კი ბატონო, მოგახსენებთ. საქმიანობის შესახებ. Ну, პირველეს ყოველისა წინასწარ გილოცავთ ამდე გახალ წელს, ჩვენი ნამუშევრით მოვედი და ამას ძალიან დიდი მადლობა. ეს არის ჩვენი ანგარიში. აჰა. 2016 წლის. ჩაიბარე ანგარიში. ფონდი შეიქმნა 2010 წელს, მან გაერთიანა მანამდე არსებული ორი ფონდი, ეს იყო საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდი და რუსთაველის ფონდი, რომელიც აფინანსებდა ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებებს და 2010 წლიდან დღემდე ფუნქციონირებს როგორც ერთადერთი ფონდი, რომელიც ხელს უწყობს მეცნიერების განვითარებას. Но фондс конда ცოტათი ისეთი უცნაური მისია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ვიდრე 2015 წლამდე არ იყო მეცნიერებისათვის გარკვეული დაფინანსება და შესაბამისად ეს იყო ერთადერთი წყარო, რომ მეცნიერებს გაეგრძელებინათ თავიანთი კვლევები საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ფონდის ბიუჯეტი საკმაოდ მწირია თუ შევადარებთ ანალოგიურ ფონდებს, მიუხედავად ამისა, თქვენი ეთერის საშუალებით ერთჯერ კიდევ მინდა დიდი მადლობა მოუხადო ყველა იმ მეცნიერს, რომელმაც არ დათმო მეცნიერება, არ წავიდა ბიზნესში, არაიმე სხვა საქმეში და დარჩა აქ. და შედეგად მივიღეთ ის, რომ 2016 წელს, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ესეთი შეფასება, ანუ შეფასებისათვის ნებისმიერი პროექტი საკონკურსო წესით ფინანსდება და რადგან ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ანუ ცირერიცხოვანი ქვეყანა, ეს შეფასებები გავიტანეთ გარეთ, დავიქირავეთ ორი ორგანიზაცია. ერთი არის ამერიკის სამეცნიერო ფონდის შვილობილი ორგანიზაცია, რომელიც ახდენს შეფასებას როგორც მათი პროექტებისათვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ენერგეტიკის და თავდაცვის დეპარტამენტებისათვის და მეორე ორგანიზაცია ORAO, რომელიც არსებობს 1950 წლიდან და ის მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახდენს ასეთივე შეფასებებს და ORAO-ს დირექტორისაგან მოგვივიდა წერილი, რომ მე მინდა ჩამოვიდე და შევხვდე თქვენს მეცნიერებს, იმიტომ რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როცა საქართველოდან დაგვიკავშირდნენ და მინდა შევხვდე მათ, ვინც არის გამარჯვებული. და როდესაც ჩამოვიდა, ძალიან ისეთი ის იყო, ну, რა თქმა უნდა, მობძანდით, რომ ჩამოვიდა მან ამ შეხვედრაზე პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ გვაქვს შერჩევის სპეციალური სისტემა, როდესაც ჩვენ ვეძებთ თქვენსავე კოლეგას თქვენივე კვალიფიკაციით და ძალიან გაგვიჭირდა მოგვეძებნა ფიზიკაში და მათემატიკაში, თეორიულ ფიზიკაში და მათემატიკაში და ასტროფიზიკაში თქვენივე თანასწორი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი მეცნიერები ბრძანდებით. Ну, მე პირადად მიმეჩნია, რომ უკეთეს შეფასებას ჩვენ ვერ დავიმსახურებდით, ამას ადასტურებს ასევე მონაცემები, Elsevier-ის მონაცემების მიხედვით. ჩვენი კოეფიციენტი არის სოფლიოზე 2.27, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ფაქტობრივად გავდივართ პირველ 10%-ში. ეს კარგი შედეგია. ეს ძალიან კარგი შედეგია, იმიტომ რომ არა გვაქვს ისეთი მაღალი შედეგი, რომ პირველ 5%-ში გავდიოდეთ, მაგრამ პირველ 10%-ს ვიკავებთ. ვიმეორებ ამ ორი დარგის მიმართულებით, ასევე გვაქვს ძალიან კარგი შედეგები მედიცინაში, განსაკუთრებით კლინიკურ მედიცინაში, ესეთივე შედეგები არის ბიოტექნოლოგიებში და ბიომედიცინაში. მაგრამ სამწუხაროდ აი რომელ მიმართულებებშია თქვა ნაკლები აქტიურობა, თქვა საკუთრებას? ნაკლები აქტიურობა გახლავთ სოციალურ მეცნიერებებში, იმიტომ რომ შემოსულ პროექტებს თუ გადავხედავთ ფუნდამენტური კვლევებისათვის იქ ძალიან ცოტაა შემოსული პროექტები, თუმცა ახალგაზრდა მეცნიერების შემთხვევაში სწრაფად იზრდება, დაახლოებით 4-ჯერ უფრო მეტი ზრდა გვაქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ ახალი თაობა სერიოზულად კიდევ ხელს სოციალურ მეცნიერებებს.
Ანუ ჩვენი ფონდი არის ერთადერთი ფონდი, რომელიც ორიენტირებულია საუკეთესო ხარისხის კვლევების დაფინანსებაზე აკადემიურ დონეზე გულისხმობ. Да, შესაბამისად ფარავს ყველა დისციპლინას, ამას ფარავს რამოდენიმე კონკურსით, ეს არის ფუნდამენტური კვლევები, ეს არის გამოყენებითი კვლევები და ეს არის უცხოელი თანამამულეების მონაწილეობით კვლევები. ცალკე ერთ-ერთი დიდი მიმდინარეობა ახალგაზრდა მეცნიერთა მხარდაჭერა. Да. Ამ ახალგაზრდა მეცნიერებს ხარს უჭერთ როგორც საკუთარი პროექტების დაფინანსებით, ასევე ხელს უწყობთ იმით, რომ მათ სტაჟირება გაიარონ უცხოეთში. Стипендиის სახითაც ხდება. Да, докторантурის კონკურსი, რომელიც განათლების სამინისტროს მიერ არის ჩვენზე გადმობარებული, ჩვენ ვატარებთ დოქტორანტებისათვის კონკურს, რომელსაც საკმაოდ დიდი თანხა მიდის, ეს უკვე მესამე წელია გრძელდება და კარგი ის არის, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში მათ ფაქტობრივად უფინანსდება მთელი სწავლების. ასე კვლევები უცხოეთში მოღვაწე თანამემამულეებისთვისაც არის, როგორია მათთვის პირობები და ხელმისაწვდომობა? მე მაქვს ძალიან კარგი ახალი ამბავი, იმიტომ რომ სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინ შევიდა ცვლილება კანონში гранტების შესახებ, სადაც პირდაპირ შოთა რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდს მიენიჭა უფლება, რომ კონკურსში შეუძლიათ უცხოელმა კოლეგებმაც მიიღონ მონაწილეობა. რატომ არის ახლა ეს კარგი? ჩვენ გვაქვს გარკვეული დარგები, სადაც გვჭირდება ექსპერტიზა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ძალიან ძნელია ხუთი დოქტორანტი გაუშვა მთელი ხნის განმავლობაში, მაშინ რომ ესეც თუ მათ ეყოლებათ სერიოზული მენტორი, რომელიც იქნება დაინტერესებული, რომ საქართველოსში ჩამოვიდეს არაუცილებლად 5 წელი აქ იყოს. არამედ ჩამოვიდეს და წაიყვანოს სამეცნიერო ჯგუფი, ამუშაოს კოლაბორაციით თავის უნივერსიტეტთან ან კვლევით ცენტრთან, ეს იძლევა საშუალებას უპასუხოთ კიდევ მესამე მიზანს, რაც არის ინტერნაციონალიზაცია. მეცნიერება არ არის რომელიმე ქვეყნის მეცნიერება, მეცნიერება ეს ზოგადი გლობალური გლობალიზაციის ერთ-ერთი ღერძია, თუ შეიძლება ასე ითქვას. გარკვეულ მარინა ფონდმა მუშაობა დაიწყო უკვე უცხოელ პარტნიორებთან, ეს არის სიახლე გარკვეული ტიპის თანადაფინანსების სქემის შემუშავებაზე. რომელ მიმართულებებს მოერგება, შეიძლება რამე პრიორიტეტები თქვა და რა მოლოდინებია კონკრეტულად ამ მიმართულებებს? ძირითადი აქცენტი გვაქვს გაკეთებული ასეთ შემთხვევაში, ვთქვით, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ოღონდ მე ამ შემთხვევაში ვგულისხმობ ადამიანური ინფრასტრუქტურას, ადამიანურ რესურსებს. Volkswagen-ის ფონდთან ერთად ჩვენ გქონდა ერთწლიანი მოლაპარაკება. Volkswagen-ის ფონდი შაშან დაახლოებით ამ დროს 2015 წლის დეკემბერ-ნოემბერში იყო ჩამოსული შუა აზიასა და კავკასიის რეგიონში, იმიტომ რომ მათ სურდათ, ასე ვთქვათ, შეეფასებინათ ეს ქვეყნები და ეპოვათ პარტნიორი, რომელიც თანადამფინანსებელი გამოდგებოდა გარკვეული პროექტის. Да, შევემუშავეთ ესეთი პროექტი, ესე არის სტრუქტურული სადოქტორო პროგრამები, რომელშიაც გერმანული უნივერსიტეტები და ქართული უნივერსიტეტები ერთობლივად წარმოადგენენ პროგრამას. მათ კონდეთ გამოცხადებული, ამას ყველაფერს აფასებს გერმანული მხარე. მათ კონდეთ უკვე გამოცხადებული ეგრეთ წოდებული concept note, ანუ პირველი განაცხადის შესახებ, თუმცა ეხლა როცა გამოცხადება თავიდან კონკურსი, ყველა შეუძლია შეიტანოს. Убралот ეს იყო ჭკვიანი უნივერსიტეტები, რომლებსაც დამატებით ფინანსები მიიღეს პროექტის მოსამზადებლად. ჩვენი თანამონაწილეობა შემიძლია გითხრათ, რომ იქნება ახალგაზრდა მეცნიერების და დოქტორანტების თანადაფინანსების კვალობაზე. შესაბამისად, დაახლოებით წელიწადში შემოვა უცხოური თანადაფინანსების კვალობაზე 1 მილიონი ევრო, რაც 4 წლის განმავლობაში 4 მილიონი ევროა. მეორე პროექტი ასევე კონდა ერთწლიანი მოლაპარაკება და საბოლოოდ შეთანხმებულები ვართ, თუმცა ოფიციალური ქაღალდი არ არის მოსული. ეს არის გერმანიის აკადემიური გაცვლითი პროგრამები, რომელიც ეხება დოქტორანტებს და პოსტდოკებს. ეს არის 3-დან 6 თვემდე კვლევითი ვიზიტი გერმანულ უნივერსიტეტში. აქაც თანადაფინანსება 90%-ზეა და ფაქტობრივად ჩვენ ამით ვცდილობთ რა შეიძლება მეტი გარეთა ინვესტიცია შემოვიტანოთ ერთი, მაგრამ ყველაზე მთავარი მე მაინც მგონია აკადემიური ქსელის განვითარება, იმიტომ რომ თქვა რომ იბრძანდებით უცხოეთში, მე ეს უყალოდ ნამდვილად არ რჩება და არ იკარგება. მეცნიერება იწყება სკოლიდან, ასეთი სლოგანი გაქვთ და აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ემსახურება მოსწავლე ახალგაზრდობ
ბისთვის პოპულარიზაცია თვითონ აი ამ დარგის და უნდა აღინიშნოს პროგრამა ლეონარდო და ვინჩი, რომელსაც დაამატეთ ახალი სექტორი, კვლევები, როგორც ვთქვით, თუ შეიძლება ამ სექტორზე, ამ სეგმენტზე რომ გვესაუბროთ უფრო ვრცელად. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან ღირებული პროგრამაა. Ეს გახლავთ ლეონარდო და ვინჩის კონკურსის ჩატარება საქართველოს დაიწყო ინტელთან თანამშრომლობის კვალობაზე. თუმცა აქცენტი გააკეთა მხოლოდ გამომგონებლებზე, ამიტომ ისინი ფარავდნენ ძირითადად ინჟინერიას, ტექნოლოგიებს და გამოყენებით მხარეს ბიოლოგიაში და ასე შემდეგ. მაგ თუმცა ინტელს თვითონ ჰქონდა კვლევები ცალკე გამოყოფილი, ჩვენ ვერ დავფარეთ ყველაფერი რაც ინტელს აქვს, მიზეზი გახლავთ ძალიან მარტივი, იმიტომ რომ იქ პირდაპირ არის გარკვეული რეგულაციები. Რა ტიპის კვლევები არ შეიძლება გაკეთდეს განსაკუთრებით ბიოქიმიის ან ფსიქოლოგიის მიმართულებით და ჩვენ შევიტანეთ ფიზიკა, მათემატიკა, ქიმია, ბიოლოგია და მივიღეთ ეს შედეგი მეორე წელია უკვე და მივიღეთ შედეგი რომ თუკი პირველ წელიწადს ვერ გაუძლეს მკვლევრებმა გამომგონებლებს წელს პირველი ადგილი აიღო კვლევამ რომელიც წარმოადგენა ქუთაისის ერთ-ერთმა სკოლამ და ეს კვლევა ეხება მეტაბოლიზმის პროცესს, გაკეთებულია ბიოლოგიისა და მედიცინის მიჯნაზე და ფიზიკის მიჯნაზე და ამ ორმა ადამიანმა მე-11 კლასელებმა აიღეს პირველი ადგილი. მე მგონია, რომ კვლევები საკმაოდ საინტერესო იყო წარმოდგენილი, თუმცა ძალიან აშკარად ჩანდა, როგორც ვთქვა, მეთოდოლოგიური სისუსტე და ასევე ინფორმაციული ვაკუუმი, რომელშიაც სკოლის მოსწავლეები არიან. Да, что-то мети გადამზადება რომ მოხდეს მათი. საერთოდ უნდა ვთქვათ კიდევ ერთი რაღაცა, რომ მე თომთელი ცხოვრება აკადემიურ სფეროში მაქვს გატარებული და ხანდახან რომ უსმენ ხოლმე ჩემ სტუდენტებს, როცა ძალიან მარტივი დავალება აქვთ მოსაფიქრებელი, ზოგი ისეთ პროექტს წარმოადგენს, რომ ერთ კვლევით ინსტიტუტს ეყოფა 5 წელი სამუშაოდ. То, იმიტომ რომ იდეა მას მოსდის, ის ახალი თვალით უყურებს ამას ყველაფერს და და ბოლოს ძალიან მოკლედ იქნება ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ, სად გვაქვს ყველაზე დიდი პრობლემა და პირიქით ყველაზე მეტი მიღწევა ამ დარგში და რა ჭირდება, ვინ უნდა იაქტიროს სახელმწიფოს როლი, როგორია მეცნიერების როლი, როგორია საზოგადოების იმისთვის, რომ ეს დარგი უფრო მეტად განვითარდეს. ჩემი აზრით, ძირითადი პრობლემა რაც გახლავთ, ეს არის სოციალური სტატუსის დაბრუნება ინტელექტუალური საქმით დაკავებული ადამიანებისათვის. იმიტომ რომ მეცნიერები ისინი არიან, ვინც ქმნიან ახალწოდნას, პროდუქციას, ოღონდ ეს არის წმინდად ინტელექტუალური პროდუქცია. და მათი როლი საკმაოდ ნიველირებული გახდა ბოლო 25 წლის განმავლობაში, ანუ სოციალური სტატუსი. მეორე, ეს არის ყველანაირი ხელშეწყობა სკოლაში იმისათვის, რომ იმ ბავშვებს კვლევარს აქვს ერთი სპეციფიკური თვისება, მას შიგნიდან უნდა ჭამდეს ჭია ცნობის მოყვარობის, ეს რა არის, მუდმივად უნდა სვამდეს ამ კითხვას და აი ასეთი ბავშვების ხელშეწყობა, რითაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ლეონარდოს სახით გამოვყოთ ეს ბავშვები და მესამე, არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა უნდა გამოყოს პრიორიტეტები იმის კვალობაზე, სადაც გვაქვს ძლიერი მხარე ეს დაფინანსდეს უფრო სერიოზულად და შესაბამისად ის სადაც გვაკლია, აი ესეთ შემთხვევაში უნდა იყოს გაძლიერებული კოოპერაცია უცხოურ უნივერსიტეტებთან და კვლევით ცენტრებთან, რომ ჩვენ გავთანაბრდეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის, პრინციპში გაეცა რაღაც კითხვებს პასუხი გამიგვია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს უსურვებთ ყველა კონკურსანტს, რა თქმა უნდა და ჩვენი განაცემა თანხას, ვთქვა, გვერდში უდგას ყოველთვის მეცნიერებებს და ყოველთვის გეოდებს სტუმრად მომავალშიც. დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი მარინა ჩიტაშვილი, რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი და გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილში, ჩვენ შეგვიძლია ახლა ვიხილოთ ახალი ამბები მსოფლიო მასშტაბით ხელოვნების და მეცნიერების სფეროდან.